Pinasta saministrom საქართველოს 2014 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების 6 თვის ანგარიში წარადგინა. წლის პირველ ნახევარში შემოსავლების ნაწილი შესრულებულია 100.4%-ით, თუმცა დანაკლისით არის შესრულებული საგრანტო კომპონენტი, სადაც ათვისებულია დაგეგმილის მხოლოდ 57%, რასაც ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი თაბუაშვილი ტექნიკურ შეფერხებას უკავშირებს. დამოკიდებული ხარ გრანტის გამცემე ინსტიტუტის და ორგანიზაციის ქვეყნის გადაწყვეტილებაზე, კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე. Მე კომიტეტზე ვსულად ვისაუბრე, რომ სანამ გრანტის გაცემაზე გადაწყვეტილებას მიიღებს ქვეყანა თუ ორგანიზაცია, მან უნდა ნახოს რამდენად შესრულდა ეს პირობები, რისთვისაც აძლევს გრანტს, ან რიგ შემთხვევებში ეს არის მიღებული საინვესტიციო კრედიტებზე, როგორ ხდება მისი ათვისება და მისი თანაფარდობით ხდება გრანტის გამოყოფა. ამიტომ ყოველთვის ვერ დაგეგმავ წინასწარ, თქვათ, წინა წლის დეკემბერში ვერ დაგეგმავ 30 ივნისამდე მოესწრება თუ არ შეფასებული მისის ჩამოსვლა საქართველოში, შეფასების დასრულება, ანგარიშის გაკეთება და შემდეგ უკვე ამ ანგარიშის მიწოდება გადაწყვეტილების მიღება ორგანოსთვის, რომ მაინცდამაინც 30 ივნისამდე მოესწროს გრანტის ჩარეცხვა. 2014 წლის პირველი ნახევრის საბიუჯეტო დანახარჯების ნაწილში შესრულება 92%-ია. დაგეგმილის მხოლოდ 40% აქვს ათვისებული დაცული ტერიტორიების სააგენტოს. ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის შეუსრულებლობა აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის გიგლა აგულაშვილის კრიტიკის საგანი გახდა. კრიტიკა გამოიწვია ხარჯვითმა ნაწილმა, გამოიწვია დარგობრივი სამინისტროებში, როცა ჩაშლილი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი იქნა განხილული და ვნახეთ, რომ პირველ და მეორე კვარტლის, ასევე 8 თვის შედეგები იმ ტენდენციის თანხმდებოდა, რაც ადრეც წლების განმავლობაში ხდებოდა. ანუ პირველი, მეორე კვარტალი, მესამე კვარტალი შეიძლება ითქვას, რომ ჩავარდით ხასიათდება ხოლმე და მეოთხე კვარტალში ხდება ხოლმე რესურსების ამოქაჩვა. ამიტომ ჩვენ ეს არც ადრე მოგწონდა და არც ახლა მოგწონს. ბიუჯეტის განხილვას კომიტეტის სხდომაზე არ დაესწრნენ საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი სურაბ ჯაფარიძის თქმით, ისინი დაესწრებიან ბიუჯეტის განხილვას ქუთაისში, სადაც კონსტიტუციის მიხედვით უნდა ტარდებოდეს საპარლამენტო კომიტეტების სხდომები. სურაბ ჯაფარიძეს მიაჩნია, რომ ბიუჯეტის შესრულების პრობლემები 2014 წლის შუალედურ ანგარიში ისეთივია, როგორც ეს გასულ წელს იყო. ყველაზე სერიოზული გარღვევები არის ეს ბიუჯეტის ხაზებში, რომლებიც ეხება ისევ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რაც იყო სერიოზული პრობლემა საშან. მნიშვნელოვნად არის გარღვეული განათლების სამინისტროს საბიუჯეტო ხაზები, მნიშვნელოვნად ტოლთა სამინისტროს ხაზები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს და გარემოს დაცვის სამინისტროს ხაზები. ეს არჩევნებს იმას, რომ იმფოზიროდესაც საგადასვლა შემოსავლებში ამ წუთში პრობლემა არ ჩანს, ბიუჯეტში, ხაზინაში ფული შედის, მაგრამ მთავრობა ვერ ახერხებს ამ თანხის დახარჯვას, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ამ მთავრობას უბრალოდ არ ხომის კომპეტენცია, ერთი რომ სწორად დაგეგმოს ბიუჯეტი წლის დასაწყისში და მეორე არ კომფის კომპეტენცია იმისათვის, რომ შეასრულოს თვითონ რას დაგეგმა ეს ბიუჯეტი. გიორგი თაბუაშვილის თქმით, 2015 წლის პრიორიტეტები ისეთივე იქნება, როგორც ეს 2014 წელს იყო და რომელიც გაწერილია საქართველოს მთავრობის სამოქმედო გეგმაში საქართველო 2020. პრიორიტეტები არის სოციალური სფერო, რაც არის ჯანდაცვა, განათლება, კონკურენტუნარიანობის გაზრდა და ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. სოფლის მეურნეობა შეგვიძლია დარგობრივად შევხედავთ, სოფლის მეურნეობაც ერთ-ერთი პრიორიტეტია და იგივე პრიორიტეტები რჩება მომავალი წლის ბიუჯეტშიც. 2015 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვას ფინანსთა სამინისტრო საპარლამენტო კომიტეტებში 30 სექტემბრიდან დაიწყებს.